Компания Global TV საქართველოს მასშტაბით დამონტაჟებული ყველა სატელიტური ანტენის ჩამოხსნა მოუწევს. Ამის შესახებ თბილისის მერიოთში გამართულ პრესკონფერენციაზე Global TV-ს უცხოელმა მეწილემ ალექსანდრე რონჟესმა განაცხადა. მისი განმარტებით აღნიშნული ვალდებულება სასამართლოს გადაწყვეტილების საფუძველზე დაეკისრათ. Global TV-ს უცხოელი მეწილის განცხადებით ეს კომპანიის დახურვის ტოლფასი იქნება. Global TV-ს პირველად ხელისუფლებასთან პრობლემები მაშინ შეექმნა, როდესაც პაკეტში Maestro ჩართო. Კომპანია საეგრძელა სახელმწიფო ტენდერებში მონაწილეობაც. აღნიშნული შემთხვევების გამო სასამართლოს დადგენილების შესასრულებლად Global TV-ს მოუწევს ყველა სატელიტის ჩამოხსნა, რომელიც დამონტაჟებულია საქართველოს ტერიტორიაზე, რაც რა თქმა უნდა ნიშნავს ჩვენი ბიზნესის დახურვას. ასევე მინდა აღნიშნო, რომ ყველა სამინისტრომ თუ სახელმწიფო სტრუქტურამ, რომელიც იყო Global TV-ს პაკეტის მომხმარებელი, გააუქმა ჩვენთან კონტრაქტი. ერთადერთი კომპანიაა Global TV, რომელმაც მიიღო გადაწყვეტილება, რომ ჩაერთო მეცხრე არხი თავის საკაბელო პაკეტში, არც ერთ სხვა საკაბელო ოპერატორს არც თბილისში და არც რეგიონებში მეცხრე არხი არ ჩაუგდავს და თავიანთ პაკეტში და დღიდან მეცხრე არხის ჩართვისა Global TV-ს დაეწყო პრობლემები.